დღეს ჩვენ უნდა ვითამაშოთ, ვაი, Minecraft Survival-ი. და წინაზე, როგორც იცით, აქეთკენ ცოტა რაღაცები გავაკეთე. ეხლა წამოვალ და მე უნდა შევეცადო ეს და ის დავუკავშირო ერთმანეთს. ეს უკვე დღე ოთხია, წარმოიდგინეთ თქვენ, დღე ოთხი, დღე ოთხი ხალხო. წამოვიდეთ ახლა. მაგრამ ამისთვის რომ დავაკავშიროთ ესენი ერთმანეთს, დაგვჭირდება ისა რა ქვია, ახალი წრეაქვი, მაგრამ სამ წრეაქვი არ გაგვჭირდება. იქამდე უნდა ვცხოვრო და მოვთხაროთ. ახლა იქიდანაც ვნახავ თუ ასე არის დაკავშირებული. უი. წამოდეთ. და ხო, სადღაც აქედანაა. აი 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 აი, კი აქედან არის დაკავშირებული. შემთხვევაში ნაჯახით. და აი აი აქედკენ თუ უნდა ყოფილიყო დაკავშირებული. ოხ. ახლა რაღაც ეს ბლოკები ძალიან ბევრი ბლოკი მაქვს. დავდგათ ეს აქ. ვა, უკვე თენდება ფენერი 10-დან 10, ასე ძალიან კარგად უთენდება. უბრალოდ ასე მალე შემშავ. ახლა მოდი მე ამას ამოვავსებ. აი, ეს არ უნდა დამიტო. აქ უნდა დამდგარ ესენი. კარგი. ახლა წამოვალ აქ. დავდგავ აი აქ კარს. ეგა. ამერიდან დაკავშირებული ვართ ჩვენს გასათხელ ადგილას. ხოლო აი ეს გასვლა აღარ მომიწევს ხოლმე თავისუფლად სახლიდან შევალ ხოლმე. ნუ მოდით ეხლა ამას მე ამოვავსებ, აღარ დამჭირდება. აი ეხლა წავიდეთ. და ცოტა მაინც შევეცადოთ, რომ ქოული ვიშოვოთ. აი ქოული მაინც. ამდენი ბლოკით მე სახლი უნდა გავარემონტო. და ესეც რაღაცები უნდა დავუდგა და მზე. არაფერი არ ხვდება. მე ცოტა დაბრაჩავდა. ეხლა წამოვალ და რადგან დილა გათენდა და ყველაზე ცუდი დილა რადგან გათენდა, წამოვიდეთ. ყველაზე ცუდი დილა წამოვიდეთ და აუ ნადირობაც მჭირდება. ცოტა წინ წამოვალ. ეს თქვენ დაინახეთ? სკელეტონი. ობობაც და სკელეტონიც. უნდა ვინახონ გაგიჟვებიან მომკლავენ. ანუ რაც უნდა ვინადირო. ხო. ის ხეები რატომ აღარ ამოვიდა? წამოვალ ახლა მე აი აქ და ნახე. აი ესე ამოვავსებ, აი ესე. 1, 2, 3. ესე. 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 და მოდით ახლა და ცოტა უფრო გავაკეთოთ. რადგან შოდა წვიმა და შოდა მაინც გამოვხდა ისე რომ წვიმა არ დაგვეწია. ბადაობი მე ხის ფოთლები დავფარდო. წამოვიდეთ აქეთკენ მე რამე ფერმას ავაშენებ. ოღონდ შენებში რა თქმა უნდა ეხლა ხო ვერ გავაკეთებ. აქ ძალიან მაკლია აქ სინათლე. და არ ვიცი სინათლეს როგორ გავაკეთებ.. მე აქ ხო შემიძლია აქ ეს კიდე ერთად გავაკეთო. რატომ? ქვის კიბეები, ქვის კიბეები. მოდი ჯერ ოთხი ცალი გავიკეთოთ ჯერჯერობით. ესე, ესე, ესე. ეგ ეს რა ნაკლია რა ერთი სტაკი მექნება უკვე, რა კაია, ცოტა მაინც ამოვხარჯო ისინი. და მე დავიწყებ ახლა კანება. არა, ნახე. ჯერ ცოტა მაინც გავალამაზებ, ნახე. კოკო და არა. ამას ასე დავდგავ და ამას აი ასე. არა. ბიჭო, ბიჭო, ერთი ვთხოვ, კაი, ახლა ესე და აი ესე. მშვენიერი. ახლა აქაც გავკეთოთ. არა, მოდი ჯერ ეს გავკეთოთ, აი ეს ცოტა რთული. მოვთხაროთ ისევ. როგორც ყოველთვის. ჩავიკვიროთ და ო, ჩემი კაი. მოი მეტ კიდე რითი ვთხოვ 1 2 გეხვწებიო ვაი დადეგი ისე როგორც მე მინდა. ავ აქ ბლოკი უნდა დავდგა. გამოვალ და ახლა ისე დავდგა. ხო. აქამდე როგორ მოვხდო? წამოვედით ახლა და როგორ უნდა მოვიზიდო იცით ცხოველები? წამოვიდეთ. ეს უკვე ნახევარი წი მოკლება და რაღაცა საკმაო მჭირდება. აი. მე მგონი სულ ვალების ეპიზოდები აღარ გამოვა ხოლმე. რამ შეიძლება გამოვიყო. ჰოპა, ქათამი, ქათამი, რა კაი დროა. როზე უცებ შევჭამეთ. ერთი მომატა მხოლოდ? ხო არ მეღადავები Minecraft. ეს მთლიანი ქათამი რომ შეჭამა Minecraft. მხოლოდ სინამდვილეში ვღოთ. მხოლოდ ცოტათი მოგემატება შიმშილი? რაც არ მგონია Minecraft? Are you kidding me? წამოვიდეთ ახლა. და იქ ჩვენი სახლის თავზე მაინც იყოს რაიმე ცხოველი. ჩვენ სახლს რო არ ვცდებით მას სადაა? აპ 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 აპ. ასე. აქ წასულიყავი. ასე წამოვიდა, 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 წამოვიდა. წამოვიდა და არაფერი არ არის, უბრალოდ ვიჭყალ. ვა! What the fuck? ვაიმე, ვაიმე დედა! რომის ჩავვარდი. ვაიმე! What the fuck? უფე ჭკვია და მოკლდა. მგონი სახლიც დავკარგე. ჯანდაბა. ჯანდაბა, ახლა უცებ ახლა მოვკვდები. ყველა საჭმელი უნდა ვიპოვნო. აი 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 აი, მშვენიერი. უჰ, მადლობა. მადლობა თამაშო. ჩემი სისხლი გადაარჩინე. წამი, ისევ შევდევ, სწრაფად წამი დავდიოდ. წამი. სამი მატყლი მაქვს, შემიძლია საწოლი გავაკეთო. ორ წამს სად წავიდაო ჩემი სახლი? აა, ჩემი სახლი არ ვიცი, მაგრამ მე თვითონ სად წავიდე, ეგეც კი არ ვიცი. როგორც კიდევ დაიდება ხოლმე, იმიტომ რომ საჭმელები უკვე შევჭამე და სიცოცხლე აღარ დამაკლდება. წამოვიდეთ ახლა და შევეცდები ჩემი სახლი როგორღაც ვიპოვნო. მოწამ ეს ქვიშა მეძებნება. მოწამ. აბა წამოვიდეთ. რაც ის ქუჩები მეცნობა. უკვე ოთხი მატყლი აღარ მჭირდება, მე მხოლოდ სამი მჭირდებოდა, ამ მხოლოდ აუცილებლად ესე ერთი და ჩემი მშვენიერი. ეხლა წამოვიდეთ და ვაიმე დედა, სად წავედი საერთოდ? ეხლა წესით არ უნდა წამოვიდე. ო, მადლობა ღმერთს, ჩემი სახლიც ვიპოვნე, სამი მატყლიც მაქვს და ისა რა ქვია. სამი მატყლიც მაქვს და მშვენიერი. What the ეგ აი გავაკეთეთ ახლა საწოლი. და დავდგათ საწოლი აი აქ. ვაიმე ჩემი კაი, ერთ იჭზე გადავრჩი. ერთ იჭზე კი არა. ორი სამ ხუთზე გადავრჩი თუ აღარაც ქვია. მაგრამ მოკლედ ძალიან მშიოდა და გადავრჩი მშვენიერი. ეგა. მშვენიერი, 10-დან 10. ეხლა ცოტა წამოვალ, მაგრამ ქოლია და ძალიან სიბნელეა. ეხლა ცოტა დაბლაც უნდა ჩავთხარო. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვა. ოპა, ტყდება, ტყდება. ამას შევინახავ. ბატონო, ჩემთვის გაკეთება წესით შემიძლია. ბატონო, ხო, აი ჩემთვის მშვენიერი, ერთი ჩემთვის გაკეთება შემიძლია. ალბათ ახლა ეს ჩვენი ერთი ცალი ჩესტი და დავდგათ აი სად დავდგათ, სად დავდგათ, სად გავდგათ, სად დავდგათ. ვდგათ, კარგი, მოდი დავდგათ აი აქ. კაი, მშვენიერი სახლი მაქვს. ეხლა დირა არ შეიძლება. ძიება და ეტყობა დირა არ წამოვიდეთ ეხლა. და ეხლა წამოვიდეთ. უცებ. ეს ხე კიდევ არ გაიზარდა ბიჭო. აა, ეს ხე გაზრდილა მშვენიერი 10-დან 10. წამოვიდეთ. ფაქტია დანარჩენები არ გაზრდილა. წამოვიდეთ ეხლა. მე ამ ხეს აუცილებლად მოვთხრივ. ნუ მოვთხრივ, არ მოვტრივ. და ეს ერთი იჭი რატომ აქვს დაკლებული, აი ვერ ვხვდები. ცხოვრობ და ღამდება. მაგარი მშიერია, ცოტა უნდა მინადიო ბიჭო. დაღამებაა. წამოვიდეთ ეხლა და სადაა? მერე აქ გავასწორებო, აქ ცოტა შემოსასვლელი იყოს. მეგობრებო, არ ვიცი. ეხლა რა მოხდება? აი ამას შევინახო როგორც პირველი ის, იმას რა ქვია, პირველი მალე თამაშის დაწყებისას პირველი წერა ქვია, ხო? და მაგისთვის შევინახავ ამას. კარგი, ნუ მშვენიერი დღე გავატარეთ და დღეისათვის სულ ეს იყო. რა და გაგიწევთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ზარის ღელაკის გააქტიურება და ნახვამდის.